ზუგდიდელი იუმორისტი მელორ ჯაბუა უკვე კულისებშია და სულ მალე იგი ჟიურის წინაშე წარდგება. ადამიანი ზუგდიჩი. ზუგდიჩი? და რა გასაკეთებს ზუგდიჩი? გასასახლე გაკეთება ხო? შე ზუგდიჩი? ზუგდიჩი ვიყავი? 3-4 წუთი თქვენთან. სად იყო უკაც რავად? რა უნდა და ზუგდიჩი? არა, იმ ნიტიესი იყო. იცი ხო? სამ პანიკი არა, როგორ ის მეანა. გამომცხადებელი. რაი ეს ზუგდიჩი? ზუგდიჩი არ ვარ და ხო ტიკა. აგა ხო? საღამომშვიდობისა, სიური წერებო. საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა, ქალბატონებო, ბატონებო, მოგესალმებით ყველას. საღამომშვიდობისა, ბატონებო. საღამომშვიდობისა, ელემაყურებლებო და რა თქმა უნდა, რუსთავორს მივესალმები. მოგესალმებით. მე გახლავართ თურქეთიდან, ელორ ჯაბუა. ელორ ჯაბუა. აი, ლორ. მელორ ჯაბუა. ბატონო მელორ, თქვენი სახელი რას ნიშნავს? მაქს ენგელს ლენინ ოქტომბრის რევოლუცია იმარჯვებს. მელორ. აი, ხარისას. რა უნდა შემოგთავაზო? იუმორი. მოხალაკე, ჭიპინია ცოლი გაუხდა ავად. მან თავისი ცოლი მოათავსა ქალაქის სავამტყოფოში. მისი სასწრაფო ოპერაცია იყო გასაკეთებელი. იმისათვის რომ ჭიპინიას გაეგო ცოლის მდგომარეობა, მიმართა ტელეფონს. ალო, სავამტყოფოა? დიახ, სწოვეთ ექიმს. ექიმი გისმენთ. ამ დროს სრულია შემთხვევით ტელეფონისკენ გადართო ტელეფონი და შეუერთა ავტო სარემონტო ქარხანას. დედა, რა იუმორია, გინდები? ა იუმორია? საიდანაც ოსტატი ელაპარაკებოდა გარემონტებული მანქანის პატრონს. ყველა ფერი წესრიგზეა. ყვალმე დაგიბრუნებთ. მართალია, უკანა ნაწილი მთლიანად გამოუცვალეთ. აი მე რამე არ მეწინეს. რადგან მეური უკანონო ხმარებისაგან მიგრაულ მონგრაული იყო ბატონო. და გვარამიან დოუიგზა? არა კაცო, იხუმრა, იხუმრა. გარდა ამისა, წინა მხარე ამოვასუფთავეთ. რადგან შირად გეხმარია ქრისტიან ადგილებზე. რემონტი ჩატარების შემდეგ მიხმარეთ ხუტასმა ვოროჯერ. ხევში და ნაწრეებში. უნდა შენი ვლად გამიწრო ბატონო. ნეტო. იუმორი ხოა? არა, იუმორი არის, მაგრამ ძალიან ძველი და მე ვიტყოდი არც თუ საუკეთესო. ცოტა ზედმეტ ძალადობას ჰქონდა ადგილი ჩემთვის. მეგობრებთან სუფრაზე, ბირჟაზე, მაგრამ ასე სცენიდან არ არის სასიამოვნო მოსასმენი. მანქანის რემონტზე იყო ლაპარაკი. ხო, მაგრამ რაღაც ნუ გასაგებია. ჩემი და ფარულავას მეგრული სოლიდარობაც აქ ვერ გაკაჩავს. მე ნაპატიო სამეგრელო. გამორიცხულია. ესე დისასწრაფავდი და ესე გეკნეციურიცი. აღიაბზანდებოდეთ დაფამდეს, როგორც მეკვით 4 არა გაქვს, კარგად. ბატონ მელორს იუმორი დაუწყეთ. ე? ძველი არიო და ძველი დაკნა ძველი. ელია და რა რა ძველი. აი, რაღაც ანდება. რაღაც ანდება. აი, რაღაც ანდება.